თბილისის სულმალე ტურიზმისა და ბიზნესის საერთაშორისო ფორუმ 2024-ს უმასპინძლებს, რომელიც საქართველოში უცხოური ინვესტიციების მოზიდვას, ტურიზმის განვითარებას და უძრავი ქონების ბაზრის მხარდაჭერას უზრუნველყოფს. მოსამზადებელი ეტაპის ფარგლებში თბილის არაბული ქვეყნებიდან ბიზნესის წარმომადგენლები და ცნობილი სახეები ესტუმრნენ, რომლებმაც ფორუმის მნიშვნელობაზე ისაუბრეს. თბილისი მასშტაბური ფორუმისთვის ემზადება. 22-23 ოქტომბერს საქართველოს დედაქალაქი ტურიზმისა და ბიზნესის საერთაშორისო ფორუმი 2024-ს უმასპინძლებს. მთავარი მიზანი საქართველოში უცხოური ინვესტიციების მოზიდვა, ტურიზმის განვითარებისა და უძრავი ქონების ბაზრის მხარდაჭერაა. ფორუმისთვის მზადება აქტიურ ფაზაშია. მოსამზადებელი ეტაპის ფარგლებში თბილის არაბული ქვეყნებიდან ბიზნესის წარმომადგენლები და ცნობილი სახეები ეწვივნენ, რომლებმაც ფორუმის მნიშვნელობაზე კიდევ ერთ ხელ ისაუბრეს. საერთაშორისო ფორუმზე თბილისში არაერთ ინვესტორს ელიან. მათ შორის მხოლოდ გალფის ქვეყნებიდან საინვესტიციო, საბროკერო თუ ტურისტულ სექტორში მომუშავე 100 კომპანია ეწვევა. ისინი საქართველოში ბიზნეს გარემოს, ხელსაყრელ საინვესტიციო შესაძლებლობებსა და ტურისტულ პოტენციალს ადგილზე გაეცნობიან. ფორუმის მთავარი მიზანია ბიზნესმენებს, მეწარმეებსა თუ ინვესტორებს შორის კავშირები გამყარდეს და გაღრმავდეს. ღონისძიება კი საქართველოში მეტი ინვესტიციის მოზიდვას და განხორციელებას უზრუნველყოფს. ჩვენ, კომპანიებმა, რომლებიც უკვე საქმიანობს საქართველოში, გამოცდილებით ვიცით და დარწმუნებულები ვართ, რომ საქართველოში კომპანიის განვითარება არის მარტივი, ხოლო ინვესტიციიდან უკუგება არის მაღალი. სწორედ ეს უჩენს არაბ ინვესტორებს მოტივაციას, რომ ჩამოვიდნენ საქართველოში და კაპიტალი შემოიტანონ. ღონისძიების ფარგლებში საჯარო გამოსვლები, B2B შეხვედრები და პანელური დისკუსიებია დაგეგმილი. საქართველოს შესახებ ინფორმაციას უცხოელ სტუმრებს შესაბამისი დარგისა და უწყებების სპეციალისტები გააცნობენ. ამასთან ბიზნეს ფორუმზე მოწვეულ ადგილობრივ ბიზნეს სექტორის წარმომადგენლებს შესაძლებლობა მიეცემათ, რომ დაამყარონ ახალი ბიზნეს კონტაქტები, განავითარონ საკუთარი ბიზნესი და B2B შეხვედრების საშუალებით ახალი პარტნიორებიც მოიზიდონ. ჩვენ ბიზნესის მფლობელები ყოველთვის ვეძებთ ახალ საინვესტიციო შესაძლებლობებს, რომელიც მაღალ მოგებას მოგვიტანს. როდესაც საქართველოს სხვა მეზობელ ქვეყნებს ვადარებთ, ის ნამდვილად გამორჩეულია, თანაც ქვეყანაში გამარტივებული სახელმწიფო სერვისებია, რაც მას კიდევ უფრო მიმზიდველს ხდის. ამასთან ქვეყანა როგორც მსხვილ, ასევე მცირე ინვესტორებს მრავალფეროვან შესაძლებლობებს სთავაზობს. ამიტომ ჩემს ბევრ კოლეგას სურს, რომ ეწვიოს ქვეყანას და ისარგებლოს ამ შესაძლებლობებით. სანამ საქართველოში ინვესტირებაზე ვიფიქრებდი, მოვიკვლია მისი საინვესტიციო გარემო და სფეროები, სადაც ინვესტირება შევძლებდი. აღმოვაჩინე, რომ ქვეყანა უსაფრთხო და ეკონომიკურად მდგრადია, ხოლო ინვესტირება ისეთ სექტორებშია შესაძლებელი, როგორებიცაა უძრავი ქონება, სარესტორნო ბიზნესი, განათლება და სხვა. ამასთან საქართველო ევროკავშირში გაწევრიანებას აპირებს, რაც ვფიქრობ ჩვენთვის მნიშვნელოვანი შესაძლებლობაა. ტურიზმისა და ბიზნესის საერთაშორისო ფორუმი 2024-ის ორგანიზატორი კომპანია პროვიჟენია, რომელიც საქართველოსადმი ცნობადობის ასამაღლებლად წლებია სხვადასხვა ღონისძიებებს მართავს. ტურიზმისა და ბიზნესის საერთაშორისო ფორუმი პირველად 2022 წლის ნოემბერში ჩატარდა და მაშინ საქართველოს 40 ბლოგერი და 10 საინვესტიციო კომპანია სტუმრობდა. 2023 წელს ღონისძიება გაფართოვდა და 40-კაციან ინვესტორთა ჯგუფს უმასპინძლა. წელს კი ფორუმი უკვე მასშტაბურ სახეს იღებს. მონაწილეთა რიცხვის ორჯერ ზრდა ხაზს უსვამს საქართველოს, როგორც საინვესტიციო და ტურისტული ქვეყნის მიმზიდველობისა და მნიშვნელობის ზრდას.